Релизи муамза да Ачаранет.com-მა. სიმაღლე 3 და 6 დიომი. დავწეროთ 6 და 3. ზონა. არ ვიცი. სხვადასხვა მაქვს. 80. ასე. დავწეროთ 185. ფიქრობ ასე ჩობს. მერწმუნე. ონლაინ გაცნობის ექსპერტი ვარ. როგორ ფიქრობ, რომელიმე ქალს თუ გავიცნობ, ჩემით იმედგაცრუებული დარჩება? როგორც არ უნდა ეცადო, პორკიპინგის განპაემანზე იმედგაცრუებული ნებისმიერი დარჩება. რაც შეეხება შენ სახელს, შეიძლება დავდავოთ პინგი. ან პორკი. პინგი დატოვე. იცი რა, ორივე შევცვალოთ. ლორენცო ვილა გაია როზა. მორჩა. ჩემი სურათი. მე ხომ თითქმის არ ჩანვარ. საქმე სამაშია, ლორენცო. Warner Brothers Animation-ი წარმოგიდგენთ Bugs Bunny-ს და Daffy Duck-ს. Looney Tunes-ის შოუ. საათზე მეტი გავიდა და პროფილზე არამი შემხმიანებია. სურათის დადება საჭირო არ იყო. Что ты бадок? Стафим кацнобис сайтზე დამარეგისტრირა. მე რატომ არ თხოვე? ახლა რა მნიშვნელობა აქვს? არავინ დაინტერესებულა. Порки. Вигас დაინტერესდა. გამარჯობა. შენი პროფილი მომეწონა. Wow. რა მაგარია. Ხალხ, რა საკეთებ? ვიდრე არ გაიგებ როგორ გამოიყურება, პასუხი არ გასე. Бебия. Бебия гацнобис сайтზე. Да самцохароа. მე гацнобис сайтზე ვარ. ალბათ თავს ძალიან მარტოსულად გძნობ. თავს მარტოსულად მე ვგძნობ, მაგრამ ის დიდ სახლში სრულიად მარტო ცხოვრობს. მე ვცხოვრობ სახლში სრულიად მარტო. მას ჩიტი მაინც ყავს. იქნებ ეს ვიყოლიო. რა? ჩიტი იმას ჭირდება, ვისაც იმედი აქვს დაკარგული, რომ ისეთ ვიღაცას შეხვდება, რომელიც მას შეიყვარებს. თუმცა ამ ლოგიკით თუ ვიმსჯელებთ, ჩიტი შენს გჭირდება. ჩემი კომპიუტერი. ლორენცო კი ისეთი სიმპათიური მომეჩვენა. შეუძლებელია მთელ დროს კატასთან და ჩიტთან ერთად ვატარებ. სილვესტერ, ტვიტის ნუდასდევ. თუ არ იცი რა აკეთო, წადი და იმ სათამაშოებით ითამაშე, რომელიც მეგიყიდე. სილვესტერის სათამაშოები. შეხედე სილვესტერ, ეს თაგუნაა. დამცინი არა? ის თოგზე კიდია. ამაზე რა სიტყვი? მასში განსაკუთრებული რა არის? აბა ვნახოთ აქ კიდევ რა გვაქვს. სათამაშო კატებისთვის. კალამი? შენ ხარჯებს ჩავიწერთ? მაგარია. წაწავიდა. ახლა იქ არის. იქ როგორ მოხდა? ჩიტი, თაგვი, დალინუსიანი კილა. თითქოს ერთ წითელ ვაკაშია გაერთიანებული. ხომ დაგიჭირე? ჩემი ხარ. ჩემი. შენ თავს არავის დავუთმობ. რა ხდება? შემახსენე რატომ მივდივართ. მარტო ხელა ქალბატონია. კატისა და ჩიტის გარდა ურთიერთობა არავისთან აქვს. ახლა ურთიერთობა ბოცვერთან და იხთან ექნება. განსხვავებას ვერ ხედავ. ჩვენ მეზობლები ვართ და უნდა დავეხმაროთ. გამარჯობა. ბლა ბლა ბლა. თავაზიანობა საჭირო არ არის. ვიცით რომ მარტო ხელა ხარ. ასე რომ წავიდეთ. რაიმე გავაკეთოთ. ჩიტისა და კატის ნაცვლად დრო ბოცვერთან და იხვთან ერთად გავატარო? ვერანაირ განსხვავებას ვერ ხედავ. მინდოდა მეთქვა რომ კომპანიაზე უარს არ ვიტყვი. სწორედ ახლა საბანაოდ წასვლას ვაპირებდი. საბანაოდ? თქვენ ბანაობთ? ყოველ შაბათ კვირას. ბანაობა. ძალიან მაგარია. გაგრილებაზე რას მეტყვი?
ღმერთო. Ბატონო წითელო ლაქავ. სათხარ. სად არის წითელი ლაქა? სად არის წითელი ჯედი? მიიღეს აზიზღარო ზომბი. შემჭამა. ახლა კი ნამდვილად შეგჭამ. ვიდრე შემჭამ, უკანასკნელი სურვილი შემისრულე. რატომაც არა. ბოლოს და ბოლოს მე ხომ ცხოველი ვარ და არა ურჩული. ის მომაწოდე. რა? ეს კალამი? ვერიცი დაწერა გინდა. უკანასკნელი სურვილის თუ ანდერძის. რა მაგარია. ჩემი წითელი ლაქა დაბრუნდა. მიდი დაიჭირე. ისი ქარის ფისუნა. შემეშალა. იქ არის. ასე უკეთესიც არის. ის არ მჭირდება, მაგრამ აუცილებლად დავიჯერ. არც კი ვიცი რა არის, მაგრამ ძალიან მინდა. რა? დედა. რა მემართება? ეს წითელი ლაქა თავიდან არ ამომდის. შეხედეთ, ფისუნა. მიშველეთ. დახმარება გჭირდებათ? რა მოულოდნელობა? რა დროულია? რა სასიამოვნოა? ახლა დახმარება ყველაზე მეტად გჭირდება. ახლა დავიწვევი. მე ხომ ჯერ ნავშიც არ ვზივარ. მოვედით. დავიდეთ, ვიბანაოთ. ხოლი სად არის? საყიდლებზე მოვედით. კარგი იქნებოდა მასთან ერთად პორკი წამოსულიყო. ფსიქოლოგიური დახმარების ცენტრი. სინამდვილეში რატომ მისდევთ? ჯადოქარი ლიზა, ლიცენზია ფორმდება. გთხოვთ დაბრძანდეთ. რელიზი მოამზადა აჭარა.net.com-მა. სილვესტერი თქვენ ხართ? მოდი პატარა. წარმატებებს გისურვებ. შენი მანდრა გაქვს? რაღაც გიბუღბუღებს. ხიარული მელოდიები. მაგიდა ერთისთვის. პინკი, ნება მომეცი რაღაც გითხრა.
your lonely pink face. Sitting alone in a book built for six. Doing Sudoku won't get you cheap. Hey! You're not the most hopeless case in the world. You just got to change your approach to the girls. They do not care about dungeons and dragons, bro. Creepy. They don't want to hear about all these spells, you know. Do not tell them how many comic books you own. Too many. If you tell them, you will not get them on their phone. So no more spending Friday nights at home, eating ice cream all alone. Sitting in your easy chair, beating yourself like solitaire. I don't care what's on TV, come hit the town with me. It will be the bomb to meet a girl that's not your mom. You are not allowed to call action figures, friends. Get some exercise, pull ups and some deep knee bends. Go to parties and show girls just how good you look. Do not stay at home reading Harry Potter books. Prove with me! Girls like to laugh and girls like to dance. But most of all, girls like guys that wear pants. So let's get some shoes that don't look like your feet. Grow a beard, get a firm and strut in the street. If you do this, you will no longer be a dud. Underneath that nerd, I know that there is a stud. Loosen up and try to go out and have some fun. So you're not the creepy guy at a table for one. Hey, Borgi, go up at the room, Dava, we in it. შეგიძლია ისე იცხოვრო, როგორც ცხოვრობ. მოხუცები ძალიან მოსაწყენები არიან. ისინი მხოლოდ ხედან, ტელევიზორს უყურებენ და ყველანაირ საზიზღროებს შრამენ. Papasjom, chemir bilik bilebi mebraleba. Sabralo bebia. Emociuri sherqeba jirdeba. Zavedi dapi. Kangi. Chemi pekhit. Савадом копал. Შენი შემეცნება წითელ ლაქაზეა კონცენტრირებული. მოდი ნახოთ შენს კვეცნობიერში რა ხდება. ძალიან გეძინება. როცა თითებით დავატკაცუნებ, ჰიპნოზის ქვეშ იქნები. არაფერი გამოვა. წარმოიდგინე რომ საკუთარ სახლში ხარ. იქ სადაც ბედნიერი იყავი. მომიყევი საკუთარი ბავშვების შესახებ. ალან. ჰოპ. სილვესტერ. რა? ვახშამი. ვახშამი. მამა! მამა! დედა. სულეს არის პატარა. ახლა ყველაფერი გასაგებია. შენ წითელი ლაქა არ გჭირდება. დედასთან გინდა. მას შემდეგ რაც ფლორიდაში წავიდა, არ მინახავს. უნდა ინახულო. ჰ?
იქ როგორ მოხდები? ჩემო პატარა, ბულოს და ბულოს მეჯადოქარი ვარ. ფლორიდა, ფლორიდა, ფლორიდა. პოლის წინასწარაღებაზე უნდა მეფიქრა. მზიურო ფლორიდა. ამ მამულებიდან დედა ჩემს, რომელი ეკუთვნის? დედა? ვინ წარმოიდგენდა, რომ მარტო ხელა მოხუცთან მეზობლად ცხოვრება, ასე საინტერესო იქნებოდა. დღეს ბებიასთან რით დავკავდეთ? თევზაობით? თუ იოგათი? ვიფიქრე ძველ მოდურ ფეხბურთს ვითამაშებდით. თქვენ ხართ? კართობაზე რას ეტყვით? შიშო, სხვა გეგმები მაქვს. სხვა გეგმები? ჩვენ ხომ მეგობრები ვართ. იცი, უნდა დავიძინო. დაიძინო? დასაძინებლად დღის ხუთის ნახევარზე წვებით? ხუწები ჩაიწვი, ბებია. ფეხბურთი ვითამაშოთ. გინდათ ბოლო მომეღოს? რა? მომისმინეთ, 90 წლის ქალი ვარ. რა დროს ჩემი სირბილია? მაინც რა გინდათ? მხოლოდ საკეთლებზე დასვლა არ გთხოვოთ. წინააღმდეგი არ ვარ. უბრალოდ სანაპიროზე თუ დავწვები. შვენიერია, თანახმა ვარ. მისმინეთ, თქვენ ორივე ისეთი საყვარლები ხართ, მაგრამ ისეთი მომაბეზრებლები. იოგაზე? სილვესტერ, ესე იგი იცი, სად ვცხოვრობ. ეს საინტერესოა, თუ გავითვალისწინებთ, რომ ჩემს სანახავად არასოდეს მოსულ ხარ. მე კარი დახურე. გინდა რომ ჩემმა კონდიციონერმა მთელი ფლორიდა გააგრილოს? მაბადე. ჩემი ალანი მოვიდა. სილვესტერ, რა სიურპრიზია. დიდი ხნით რჩები? როგორც დედა იღვის. წუხვა რომ არ გამაფრთხილე, რადგან 11 საათზე ბრიჯი მაქვს, შუა დღისას წყლის აერობიკა, შემდეგ მეგობრები მოლში ვაპირებთ წასვლას. მე კი მეგონა, რომ ყველაზე საშინელი ხმა ტვიტის ჰქონდა. გესმის, პატარა? უბრალოდ გეშინია აღიარო, რომ... რა? გინდა რომ კატამ უკანგდიოს? მინდა? მინდა? მაშინ რაღაც ელოდები. ფლორიდა, ფლორიდა, ფლორიდა. ისევ დამავიწყდა. ეს ის ყვითელი ჩიტი არ არის, რომელსაც შენ დასდევდი. აქამდე არ დაგიჭერია? იმაზე ჭკვიანია, ვიდრე გგონია. იქნება ამ ჩიტისთვის ნაკლებად რომ გედევნა, ცხოვრებაში უფრო მეტისთვის მიგეღწია. ცოლი რატომ არ ყავს? სად არიან ჩემი შვილიშვილები? დაკბილებზე რა დაგემართა? ასეთი დაგრეხილი რატომ გაქვს? რატომ? მითხარი? როგორ გაუმართლა? რას არ გავიღებდი ისევ ბებია სახლში რომ აღმოჩენილიყავი? ბრეკეტები ძალიან ძვირი ღირს. დანტისტმა თქვა, ბრეკეტებს თუ გაიკეთებდი, იდეალური კბილები გექნებოდა. გასაგებია? ვის ჭირდება წითელი ლაქა, როცა ყვითელი ჩიტი არსებობს? გთხოვთ, მაბადიოთ, მაგრამ ჩემი სახლში წასვლის დროა. ასე ბევრად უკეთესია, თუმცა რაღაც მაინც მაკლია. სილვესტერ. ბებია. ტვიტი? აღმოჩნდა რომ დროს დარება კატასთან და ჩიტთან ერთად მიყვარს. ეს იხვთან და ბოცვერთან ერთად დროს დარებაზე ბევრად უკეთესია. კარგი იქნებოდა, აქ ბებია ყოფილიყო. სწრაფმომავალი დაბილი კოიოტი. დაკეტე მახე. ინსტრუქცია. დაყარე სატყუარა და დაელოდე.
Релизи მოამზადა აჭარანეთ.com-მა. Пикроб аргесмис. Шехом ჩემი ცხოველი ხარ. ფორმა მე უნდა მოგცე. მე კი არ უნდა ვიღებდე შენ ფორმას. ჩემი გასმის? ცუდი გველო. ცუდი გველი. გახმოვანებულია სტუდია Bravo Records-ის მიერ. Show's over.